საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და შინაგან საქმეთა მინისტრმა ასპინძაში განსაკუთრებულ დავალებათა სამმართველო გახსნეს. მთავრობის მეთაურმა და პირველმა პოლიციელმა ძალოვანი უწყების თანამშრომლებს იუბილე მიულოცეს. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტს დღეს 10 წელი შეუსრულდა. ვახტანგ გომელაურმა ოფიცრები დააჯილდოვა. სიტყვით გამოსვლისას განსაკუთრებულ დავალებათა სამმართველოს მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ირაკლი ღარიბაშვილმა სპეცრაზმელებს მიმართა. პრემიერის თქმით, უკანონო ბრძანების შესრულების გამო დავალების გამცემი პირი უნდა დაისაჯოს და სპეცრაზმელთა დისკრედიტაცია არ უნდა მოხდეს. ასპინძაში მიმდინარე ღონისძიებას მინისტრთა კაბინეტის წევრები, დიპლომატები და ნატოს წარმომადგენლები დაესწრნენ. თქვენ ხართ ის გმირები, რომლებიც თქვენი სიცოცხლის ფასად იცავთ ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენს მოქალაქეებს, მათ უსაფრთხოებას. თქვენ ყოველთვის 24 საათის განმავლობაში დგახართ ჩვენი სახელმწიფოს სადარაჯოზე. მე ამისთვის მადლობას გიხდით, როგორც საქართველოს მთავრობის მეთაური და როგორც საქართველოს რიგითი მოქალაქე. თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნის გმირები, მე ვიტყოდი, ვინაიდან თქვენ ტყვიაზე მიდიხართ და საკუთარ სიცოცხლეს არ ზოგავთ ჩვენი მოქალაქეებისთვის. მაგრამ თუ თქვენ თქვენი ხელმძღვანელი გაძლევთ უკანონო დავალებას, სწორედ თქვენი ხელმძღვანელი უნდა იყოს პასუხისმგებელი და არა თქვენ. მე ვისურვებდი, რომ უფრო მეტი სიფრთხილე გამოიჩინოს ყველამ, როცა საქმე ეხება განსაკუთრებულ დავალებათა სამსახურის თანამშრომლებს, ზოგადად სპეცნაზელებთან ურთიერთობას, ვინაიდან თქვენ ჯარისკაცები ხართ ჩვენი ქვეყნის გამორჩეული მოქალაქეები და ჩვენ ვართ ვალდებულნი, რომ თქვენ დაგეცოთ. ჩემი ქვეყნის თითოეულ მოქალაქემ თავისრულია დაცულად და უსაფრთხოდ უნდა იგრძნოს თავისუფალ და დემოკრატიულ საზოგადოებაში. ჩვენ ვართ ამ ღირებულების გარანტი. დასასრულს კიდევ ერთხელ გულოცავ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური და საგანგებო ღონისძიების ცენტრის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ყველა თანამშრომელს. ამ ღირსშესანიშნავ დღეს და პატივს მივაგებ იმ გმირების ხსოვნას, რომლებმაც ჩვენი ერთადერთი სამშობლოს დასაცავად და საზოგადოებრივი უსაფრთხოებისთვის თავი გასწირეს. შენობა, სადაც ახლა განსაკუთრებულ დავალებათა სამმართველოა განთავსებული, რამდენიმე წლის წინ მიტოვებული იყო და ობიექტის ყიდვა სიმბოლურ ფასად ერთლარად ვანო მერაბიშვილის მამას სურდა. ეს ინფორმაცია ჟურნალისტებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიაწოდა. მთავრობის მეთაურის განცხადებით მერაბიშვილის გეგმები საპარლამენტო არჩევნებში კოალიციის გამარჯვებამ შეუცვალა. მშენებლობა ირაკლი ღარიბაშვილის შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს დაიწყო. სამუშაო ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა შეასრულა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც მე მინდა რომ საზოგადოებას განუმარტო. ამ ადგილზე მანამ სანამ ჩემი დავალებით ამბაზას გავაკეთებდით, აქ იყო მიტოვებული შენობა. ადრე იყო რაღაც საბავშვო ბაღი, შემდეგ ვანო მერაბიშვილის მამას უნდა ამ შენობის, ამ ტერიტორიის შესყიდვა ერთლარად და ვეღარ მოასწრეს, იმიტომ რომ ჩვენ მოვიდეთ ხელისუფლებაში და მათ უნდა სასტუმროს გაკეთება. და ამის შემდეგ თქვენ ნახეთ, რომ ჩვენ გავაკეთეთ მართლაც ამ რეგიონში, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ რეგიონში არ იყო სპეცნაზი, არ იყო წარმოდგენილი და სწორედ ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, იმიტომ რომ ამ რეგიონში თვითონ მოქალაქე იზნოს თავი უფრო მეტად დაცულად. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენ 100-ზე მეტი ობიექტის რესტავრაცია მოახდინეთ, რეაბილიტაცია და პრაქტიკულად ყველა სამხედრო ბაზა იქნა გარემონტებული, აღჭურვილი სპეცნაზელებს უფრო მეტი თანამედროვე შეარაღება, ეკიპირება გადაეცათ. 2003 წელს ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დაიწყო სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხორციელება. 2014 წელს ბოლოს დაავთავდა მთლიანად ინფრასტრუქტურა, აღდგა ასპინძის ბაზა, შინაგან საქმეთა სამინისტროსი მოიწყო როგორც შიდა ტერიტორია, ასევე მთლიანად შენობა, საულიშო მოედნები გაკეთდა და მთლიანად კეთილ მოეწყო.